როგორ ვფიქრობ, უნდა იკრძალოს თუ არა საახალწლო ფეთქებების გამოყენება? ანუ ვფიქრობ, რომ არ უნდა იკრძალოს. გასაგებია, რაღაც საშიშროება არის და წარმოადგენს. Ну, ბავშვი მომ ზუსტი გამოყენების წესი არიციან და ხშირად საფრთხეს უქმნის მოჯანმრთელობას, მაგრამ რა ვიცი, ასაფეთქებლების გარეშე წარმოუდგენელი იქნებოდა ჩემთვისაც და სხვებისთვისაც ახალი წელი. ამიტომ ვფიქრობ, რომ არ უნდა იკრძალოს და უნდა იყოს. რატომ რა საფრთხეს? ბავშვებისთვის უმეტესად, რა ვიცი. მე ხა ჩემები დიდები კი არიან, მაგრამ უმეტესად ბავშვების გულისთვის. ხოლი უნდა იკრძალოს, ძალიან ბევრ ბავშვებს პრობლემას მოუტანს ასეთი ასაფეთქებლები და რა ვიცი. ყველას თავისი აზრი აქვს. სახალისო მაგია და ყველას მაგის მოსწონს ახალი წელი და რა ვიცი. ჩემებს უნდა იკრძალოს, იმიტომ რომ ბევრი ბავშვი ზარალდება ამით და ბევრი დასახჩებული ბავშვი ყავს ახალი წლის ასაფეთქების შედეგად. ჩემი აზრით კი ქუჩაში განსაკუთრებით. შეიძლება ეხა ახალი დღეებში კონკრეტულად დაიშვას, მაგრამ აი ხა ეს ქუჩაში აი უაზრო. რა ვიცი, მგონი არავის არ სიამოვნებს ბავშვების გარდა. მე ვფიქრობ, რომ ნაწილობრივ კი ასაფეთქებელი, რომელიც საშიშია მოსწავლისთვის, ბავშვისთვის თუ დიდისთვის, რა თქმა უნდა, უნდა აიკრძალოს ეს ასაფეთქებლის გამოყენება. უნდა აიკრძალოს. იმიტომ რომ თითქმის ყველა ასაფეთქებელი საშიშია. ალბათ უნდა აიკრძალოს, მაგრამ ეს ვაჭრები, რომლებიც ამას ყიდიან, რამდენად მათთვის მისაღებია, მაგრამ მე მგონი რომ უნდა აიკრძალოს, იმიტომ რომ ბავშვებს რაც არ დაგარიგოთ, მაინც არ ეს მიხედულობენ ისი. უნდა აიკრძალოს. მართალია, ბიზნესი ჩაუვარდება ზოგიერთებს, მაგრამ ჩვენი შვილების საკითხი დღეს მე მგონი რომ უნდა აიკრძალოს, ფინანს ტელევიზიით გადაიცა, რომ ბურბუშელაში როგორც საჩუქრის სახით იყო ასაფეთქებელი პატარა რაღაცა სათამაშოსავით და შეჭამა ბავშვმა და ძლივს გადარჩა 2 წლის ბავშვი.